მე ელიზა ვარ, მე არის წარმატებული ლიდერი და ამბასადორი, პროფესიით კი ვარ პერმანენტ სპეციალისტი და ასევე მუშაობ რესტორანში მომტანად. გამარჯობა. მე ვარ მაკა ფანცხალა, პროფესიით კულტურულ დაწესებულებათა დაცვის მენეჯერი, ამჟამად მუშაობ და ვარ იალის ოჯახის წევრი. იალი ჩვენთვის გახდა გზა, რომელიც დაიწყო იდეით და გადაიქცა შედეგად. გამარჯობა, მე ვარ მაია კიკუა, პროფესიით მზარეული, ვარ კომპანია იალის ამბასადორი და წარმატებული ლიდერი. მე ვარ სალომე გიზაშვილი, პროფესიით მარკეტინგის მენეჯერი და ვარ იალის ამბასადორი. მე ვარ ნონი თოძიძე, პროფესიით ეკონომისტი ვუღალტერი. ამჟამად დიასახლისი და ვარ იალის ამბასადორი. და ვარ იალის ამბასადორი. მე ნინო მოსიშვილი ვარ და ვარ იალის ამბასადორი. მოგესალმებით ყველას. მე ვარ მაია მეშველიანი, ვარ დიასახლისი და კომპანია იალის ამბასადორი. მე ვარ სოფი ემიგრანტი ათენიდან, იალის ამბასადორი. ჩვენ დავიწყეთ ნულიდან. ჩვენ ავაშენეთ გუნდი, რომელიც იზრდება ყოველდღე. აქ არა მხოლოდ ბიზნესი, არამედ სტილი იბადება. ჩვენ ვსწავლობთ და ვასწავლით ახალბედა ამბასადორებს. ჩვენ ვართ ჩვენი ისტორიის ავტორები. ჩვენ ვქმნით შესაძლებლობებს თქვენთვის. დღეს იალი უკვე ნიშნავს რეალურ შემოსავალს ევროებში. ეს ნიშნავს თავისუფლებას, როცა მუშაობ იმ ადგილიდან, სადაც ბედნიერი ხარ. აქ შენ ქმნი შენ ბრენდს. როცა შენ ჯერ კიდევ ყოყმანობ, ჩვენ მოქმედებთ და ვიღებთ გადაწყვეტილებებს. და თუ შენც გინდა შემოუერთე ჩვენს გუნდს, გახდე წარმატებული და გქონდეს სტაბილური შემოსავალი ევროს ვალუტაში, მაშინ უნდა მოგწერო.